მე გკობრებ მოგესალმებით. ეხლა მოვუსმინე ერთ-ერთი მღვდლის დარიგებას, რომელიც არის გეს 4 შვილის დედას. ასეთ რაღაცას რა. მღვდელი, რომელიც არ დაიფოსტა სოთაშორის სათაურში. კომენტარში ჩავაგდებ, კომენტარში თუ შემდეგ შევძელი ჩავაგდებ იმ ლინკს და შეგიძლიათ მოუსმინოთ, თუ როგორ არის გეს მღვდელი 4 შვილის таныჩ ბიჩის დედას იმას რომ ქまり რომელიც მრუშობს მისი მეუღლე რომელიც მრუშობს აიტანოს და ასე გააგზელოს მასთან ის დაცხოვრება რადგან თუ კი ისა აიტანს ის წავა ქვისგან მის შვილებისთვის უფრო ძნელი იქნება თურმე ამის ატანა. ეხლა უყურე, ეხლა უყურე ქრისტიანი ადამიანი მღდელი თანაც რომელიც იყოს გათვიცნობიერებული ჯერ сахарებაში, მე სულიერ მდგომარეობებში და ასე შემდეგ ვეკითხები მაგ ბუგდეს რა სახელს აღარ მინდა რომ თქვა გეკითხები შეიძლება გამაგებინე ხალი რომელიც ბავშვებისთვის ასეთი მაგალითი გახდება რომ აიტანს ქმრის მრუშობას არა ერთხელ საყვარელი წყავს ქმრის შეუძლია ქალებშიც გაიაროს და ასე შემდეგ და დედა რომელიც ამას იტანსა ბიჭები ოთხივე biçი რომელს ამას ხედავს და ამას ჩეულები საკითხად აიღიქواس, რადგან დედამა აიტანა ეს ყოველი, იმიტომ რომ ემსახურება ქმარს, იმიტომ რომ ემსახურება მართმადიდებლობას. მართმადიდებლობა რა არის, გეტყვით მე თქვენ. ქრისტე როიცხის იოან ყველას ახარებაში არის, თუ არ თუ არ წდები ოთხივე სახარებაში, მათე სახარებაში განსაკუთრებით მე თქვენ გეუბნებით, ვინს ქმარი კვარზე იძახის, კაცზე იძახის, ვინც წოლი გააგდეს ბრუშობის გამო, აა სამართლიანი არისო, ხო იძახის, არა? ქრისტე. ხა უღრე, ქრისტე, თუ უშვებს იმას, რომ ბრუშობის გამო მარმა შეუძლია წოლი გააგდეს, ანუ ასე შეიძლება სულაც რომ ქまり გააგდოს, ანუ გააგდოს, ან თვითონ წავიდეს, გაშორდეს მას, რადგან სხვა შემთხვევაში ის იქნება მრუშობის ხელშეწყობის ა მაგალითი, რომ იგი დარჩეს მაინც ქმართან, რომელსაც მრუშობს და ვერ ელევა ამ მრუშობის დემონს. როდესაც თქვენ ხალბატოს ურჩევთ იმას, რომ აიტანოს ურჩიეთ იმ ადამიანებს რომლებიც მოდიან თქვენთან და ერთი დღე და მეორე დღე და მესამე დღე რომ სხვადასხვა ქალებს იცვლიან და შემდეგ მონანიებაში აღსარებაში ინანიებენ მათ ურჩიეთ ის რომ აღარ გააკეთონ და ცოლებს კი ურჩიეთ რომ სას Strafot დატოვონ მისი ქმრები რადგან შვილებს არასწორალან იგივე მაგალითი ასე შემთხვევაში მაშინ რატომ იქლავდნენ ადრე ქალები თავს ხო მოდესაც მუსლიმანები მუსლიმანები ხო როგორ იძახი ციცი კიდე ისო ძვალ ძვალ რבילში აქვს გამჭدارიო ასეთកაცო და ვერ შეცვლიო მაინცო ასე რომ გირჩევ დარჩე შენ შენქმართანო რომ შვილები არ დააზიანო ვაით თქვენს აღარ და დააბოლოვებთ თქვენ დააბოლოვეთ ეს ატრონს მართლა იმიტომ რომ მრუში კამარი, რომელიც ვერელევა თავის დემონს, ერთხელ, ორჯერ, სამჯერ აპატიე და კიდევ კлав იტა შენი შულების წინ, წინაშე შენი შულების эх, хо, накуя в цинаше არის ეს თუ რაც არის პირდაპირ შენი შულების წინაშე, кмарс მრუშობაში უწოფ ხელს, საწყალო დედა, араქრისტიანო, ბოროტის მიმდეvaro, იმიტომ რომ შულებს არ ასწავლა სამაგალითოთ, რომ უნდა გაეცალო ასეთ ადამიანს. თუ კი მუსულმანები მოდიოდნენ აქალები შემდეგ მათ გაუპატიურებულ შულებს იშორებდნენ ან თავსი კлавდნენ, რა გიჟები იყვნენ? რომ ასეთ რაღაცას აკეთებდნენ. რატო ის მაშინ ვერიფიკრებდნენ, რომ ძვალს ისში აქვთ გამჯდარი იმוסულმანებს, ის ისლამობა და რატო უნდა მოვიკლა თავი, მაშინ, ხო? ანუ რა სისულელეებს ამბობთ, პროსტა ძალიან იმედგაცრუებული კი არა, თავზე ზარდაც და თავზე ზარდაცმული ვარ, რაც გისმენთ თქვენ და რაც ქრისტიას ანუ სახარების და გაგების შემდეგ თქვენი მოსვენება დაიწყე გული მერევა უკაცრავად აი მართლა როგორ შეიძლება ხალს ესეთი რამ დაარიგო სასწრაფო წესით უნდა გაშორდეს ის ხალი იმцо ის მისຄმარს და ამ ლინკს ეხა რომ დავდებ ძალიან გთხოვთ თქვენც დააკომენტარეთ თქვენი აზრები მაინტერესებს იმიტომ რომ ეხა აღელვებული ვარ და ჩემი თვალ პერსპექტივიდან აბსოლუტური დემონიზმი არის ეს რასაც არიგებს ეს კაცი ეს მგვდელი და თავს ქრისტიანს რო უწოდებს მგვდელი იმ ქალს რომელიც ეუბნება ქალს რომ 4 შვილის დედა ხარ და არ უნდა გაშორდე თორე თქვენი შვილები უფრცຸດ დღეში ჩავარდებიანო ау ეხლა არ ვიცი რა დამემართება რა ალბათ გული ამომივარდება და არ ვიცი ამომი გული ამომივარდება კრისტიანო მუхლლებო ცოტა გა თავი გაატოკეთ რა ხდება თქვენს თავს ხალხო მე არ მინდა რომ დავიჯერო თქვენ ამას შეგნებულად აკეთებთ ხალხო ცოტა გამოფხიზლდით მუхლლებო გამოფხიზლდით რა დაგემარტა იმის არ იყო ჩემი ჩემი მეუღლის მამა რო არიგებს თავის ჩემს მეუღლეს რომ ისო მოატყუე შენ ცოლიო, წაიყვანე ისო, მოატყუებით ფსიქიატრთანო. აი, ეხლა ეს და საყვეთური კი არა და საადრისიパスორტი მიიღო ჩემ ჩემ მეუღლე, ჩემი მეუღლისგან მან რო როგორ მეუღლე მოატყუაო? როგორ მეუღლე მოატყუაო? ამ დელს ასწავლა ხდები? вер терапеви вет khoa იმ ხუდელმა. ესეთი უტვინოები არ უნდა იყოთ მუდლები ძალიან გთხოვთ რა გამოფხიზლდით რა. მე საერთოდ ეკლესიაში აღარ შევდივარ თქვენს გამო, იმიტომ რომ თქვენი სიデბილეების გამო რასაც ვისმენ, უბრალოდ აღარ შემიზლია რა. და ძალიან გთხოვთ ცოტა სვანაელი გამოფხიზლდით. ქრისტეს ხური დაუგდეთ, თვალი აਗੇხილოთ. ხალხო